ახლა უნდა წარმოგიდგინოთ მრავალფეროვანი საქართველო და რუბრიკა მრავალფეროვანი საქართველო და მისი წამყვანი რამილია ალიევა, რომელიც ფანტასტიურ სტუმართან ერთად შემოგვიერთდა. რა თქმა უნდა, შაბან მამედოვი, პროექტ ხალხურის ნახევარ ფინალისტი არის ჩვენი სტუმარი და ძალიან დიდი პატივისცემით და უკვე ძალიან დიდი სიყვარულით მინდა მივესალმო შაბანსაც და დილამშვიდობის რამილია. დილამშვიდობის ჩვენს მაყურებელს მივესალმები. მართლაც დღეს ჩვენ სტუდიაში გვყავს არაჩვეულებრივი სტუმარი შაბან მამედოვი, რომელიც გახლავთ საქართველოს პირველი არხის პროექტ ხალხურის მონაწილე და უკვე ნახევარფინალისტი. და მე მინდა და ძალიან ბევრი ადამიანის ფავორიტი. მე მინდა რომ დრო არ დავკარგო, რადგან შაბანი უკვე მთელ საქართველოში ცნობილია და ერთ დღეში გახდა საქართველოს თითოეული მოსახლის საყვარელი მომღერალი და თუმცა მე ცოტა ადრე ვიცოდი იმ არაჩვეულებრივი კლიპიდან, სადაც შაბანი მღერის ერთ ფრაზას, ჩემო სიამაყეო, ჩემო სადარდელო. დიახ, ანუ შაბანს დიდი ხნის კარიერა აქვს როგორც მუსიკოსს, მაგრამ მთელმა საქართველომ ის გაიცნო პროექტ ხალხურიდან. შაბან, მოგესალმები. ძალიან გვიხარია რომ დღეს ჩვენთან ეთერში, სტუდიაში ხარ და პირველი შეკითხვა მექნება ზუსტად პროექტ ხალხურთან დაკავშირებით, იმ ემოციებთან დაკავშირებით, რაც შენ მიიღე რამდენიმე დღის განმავლობაში, როცა უკვე იყო შენი გამოსვლა პროექტ ხალხურში. მოგესალმებით, მივასალმები ტელემაყურებელს. პროექტი ხალხური გადაცემა და მეგაშოუ, რომელმაც ჩემი წარმატების ზღვა ემოციის დასაწყისის ხელმოწერა გახდა, მოდით ასე ვთქვათ. ეს იყო მომენტი, რომელსაც მე ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი მართლა. კი, სიმართლე გითხრათ, მოლოდინი გარკვეულწილად მქონდა, მაგრამ აი ასეთი გამოხმაურება თუ მოყვებოდა ამ ყველაფერს და ასე თუ აიტაცებდა ხალხი და ასე თუ შეიყვარებდა და რაც ყველაზე მთავარია, ჰამლეტ გონაშვილს თუ გაახსენებდა მსმენელს ჩემი ნამღერი, აი ამას არ ველოდი და ეს არის ჩემთვის უდიდესი პატივი, რისთვისაც პირველ რიგში მადლობა მაყურებელს, მადლობა მსმენელს და რა თქმა უნდა თითოეულ იმ ავტორსა თუ თანაავტორს, რომელიც მონაწილეობას იღებდა აი ამ პროექტის განხორციელებაში. შაბან, რა შეცვალა შენს ცხოვრებაში პროექტმა ხალხური? აი რა შეიცვალა შენს ცხოვრებაში იმის შემდეგ, რაც შენ გახდი ამ პროექტის ნაწილი? პირველ რიგში თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ცნობადობა. ხალხმა გამიცნო, მოვიპოვე ხალხის უდიდესი სიყვარული, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულ გადაცემასა თუ პროექტში და შემდეგ, რა თქმა უნდა, უდიდესი მუხტი და სტიმული შემმატა, რომ ზუსტად ვიცი ახლაც, რომ ეს არის ის გზა, რომელიც მე უნდა გავაგრძელო. ეს არის ის სწორი მიდგომა, რომელიც მე ყოველთვის მქონდა ქართული ხალხური სიმღერის მიმართ. გქონდა თუ არა მოლოდინი ასეთი წარმატების, მაშინ როცა მიიღე გადაწყვეტილება, რომ პროექტში მიიღო მონაწილეობა? როგორც უკვე ვახსენე, გარკვეულწილად კი, რაღაც მოლოდინი მქონდა, მაგრამ აი ასეთი თუ იქნებოდა და ასეთი გამოხმაურება თუ მოყვებოდა, ამას მართლა არ ველოდი მე. შეიძლება აი ჰამლეტ გონაშვილი ახსენეთ და ვინ გასწავლათ, ვინ გაგიკვალათ, ესე ვთქვათ, გზა ამ ხალხური სიმღერის სიყვარულში, ან იგივე პროფესიონალი მასწავლებელი ვინ იყო თქვენი? მასწავლებლებზე მე ძალიან დიდხანს შემიძლია ვისაუბრო, მაგრამ არ შემიძლია არ ვახსენო რამდენიმე სახელი თქვენის ნებართვით. ეს იყო პირველ რიგში ჩემი პირველი პედაგოგი ბატონი ამირან ნასყიდაშვილი, რომლის დამსახურებითაც მე პირველად გავედი სცენაზე. შემდეგ კაკი ლობჟანიძე, რომელიც მარნეულში არსებული ანსამბლ იბერიის, ხალხური სიმღერის ანსამბლ იბერიის დამფუძნებელი გახლდათ და სწორედ მან შემაყვარა ხალხური სიმღერა. ბატონი რამინ მიქაბერიძე და იური მიქაბერიძე. ბატონი იური მიქაბერიძე გახლავთ საქართველოს უსინათლოთა კავშირის კულტურის ცენტრის ანსამბლის ხელმძღვანელი და ამ ანსამბლში ვარ მე დღესდღეობით გაწევრიანებული. და რა თქმა უნდა ბატონი ჰამლეტ გონაშვილი. მე ჰამლეტ გონაშვილზე დიდხანს შემიძლია ვისაუბრო, მაგრამ უბრალოდ გეტყვით იმას, რომ ეს ადამიანი გახლდათ ის შემსრულებელი, ის პიროვნება, რომელმაც ქართულ ხალხურ სიმღერაში მომცა მთავარი. მიმართულება, მთავარი გზა და ასევე ის გახდათ მაგალითი თუ როგორ შეუძლია ადამიანს შეასრულოთ აკადემიურად, მაგრამ ამავდროულად სადად და გულში ჩამძდუმოდ. აი ეს იყო ჩემი მთავარი ინსპირაცია. ჰამლეტ გონაშვილი გახდა ყოველთვის ჩემი ინსპირაცია. აუცილებლად უნდა კითხო შაბანს ეს კითხვა, იმიტომ რომ ის საუბრობს არაჩვეულებრივი ქართულით და თვითონ არის მარნეულის მკვიდრი. შაბან, როგორ ისწავლე ასე კარგად ქართული? ჩემი ქართულის სწავლაც, მათ შორის საზოგადოებაში ჩამოყალიბება ისეთ წევრად, როგორიც მე ახლა ვარ, ანუ დამოუკიდებელ წევრად, ეკუთვნის ჩემს სკოლას. 202 უსინათლო და მცირე მხედველთა საჯარო სკოლას, რომელიც ერთადერთი სკოლაა საქართველოში უსინათლო და მცირე მხედველი პირებისთვის. ხომ არ გაგიჭირდა ქართულის სწავლა? სიმართლე გითხრათ, როდესაც მივედი სკოლაში, ერთი სიტყვა არ ვიცოდი ქართული. როდესაც მეკითხებოდნენ რა გქვია, ვერაფერს ვპასუხობდი, მაგრამ აქვე მინდა ვახსენო, რომ ეს სკოლა გახლავთ პანსიონი, სადაც მე ვრჩებოდი ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით და სწორედ აი ამან განაპირობა ყურის შეჩვევა ქართულ ენასთან და ახლა მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მე ქართულად არა მხოლოდ ვსაუბრობ, არამედ ვაზროვნებ ჯერ ქართულად და მერე უკვე გადამაქვს სხვა ენებზე. და ამ შემთხვევაში უკვე მთავარი ენა რომელი გახდა შაბან? მეორე მშობლიური ენაა ჩემთვის, რა თქმა უნდა, ქართული. მთავარი იმ მხრივ, რომ ჩვენ ოჯახში ზოგჯერ ქართულადაც ვსაუბრობთ, საერთოდ აზერბაიჯანულის გარდა, მაგრამ მთავარი ენა, მოდით ასე ვიტყვი, მაინც თამამად რომ გახდა ქართული. იმიტომ რომ ვაზროვნებ ქართულად. ვფიქრობ, რომ შაბანი არის ნათელი მაგალითი. არ არსებობს ესეთი ქართული რო იცოდეს. ალბათ დედა მაინც ეყოლება ქართული და ამ დროს ვახსენებ, რომ არა არის აი ესეთი უნიჭიერესი კაცი. ბაბუა ჩემის ბაბუაც კი, როგორც ამბობენ, აზერბაიჯანელი გახლდათ, ამიტომ. ამიტომ ქართული აზერბაიჯანელი. კი, აზერბაიჯანელი. ეს არც მაგათ კიდევ უფრო დასაფასებელია, როდესაც ესეთი ქართული კარიერის შესახებ გვინდა რომ გვიამბო. როგორ ფიქრობ, რამდენად გააგრძელებ უკვე აი ხალხურის მიმართულებით შენს კარიერას? თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩემი მთავარი ჟანრი ბავშვობიდან და ჩემი მთავარი სიყვარული გახლდათ ქართული ხალხური სიმღერა, მე რა თქმა უნდა გავაგრძელებ და აქვე მინდა აღვნიშნო ერთი, მე პირად შეტყობინებაში მომწერა ერთმა ძალიან კარგმა ადამიანმა, სახელს ზოგვარს არ დავასახელებ, მაგრამ მითხრა ესეთი საინტერესო რამ, რომ შენ ამიერიდან არ გაქვს უფლება ხალხის სიყვარული უკან ჩამოიტოვო და შეეშო აი ამ საქმეს. ნამდვილად არ მაქვს უფლება, რომ დავკარგო აი ის სიყვარული, რაც მე მართლა მოვიპოვე და რაც ძალიან მახარებს. ეს ორი დღეა მართლა ისეთ ემოციაში ვარ და ისეთი ბედნიერებით ვივსები, როდესაც ვიღვიძებ დილით და შეტყობინებების ყუთები მხვდება სხვადასხვა, ხო? სხვადასხვა სოციალურ პლატფორმებზე. აი ამაზე დიდი ბედნიერება ჩემი აზრით მართლა არაფერი არ არის და რა თქმა უნდა ის მომენტი, როდესაც როგორც ვახსენე, ჰამლეტ გონაშვილს იხსენებს თითოეული მსმენელი, ეს არის არა მარტო ჩემთვის, არამედ ყველა შემსრულებლისთვის, მე ვფიქრობ, უდიდესი პატივი, იმიტომ რომ ჩემი მიზანი სწორედ იყო ეს. მე მინდოდა ბატონი ჰამლეტის ხაზის გაგრძელება აი ამ სიმღერაში, არა მიბაძვით, არა მისგან 100%-ით გადაღებით იმ მელიზმატიკისა და იმ აკადემიური შესრულების, არამედ იმ მთავარი ხაზის გაგრძელება, რომელიც მას ჰქონდა, ანუ სისადავე და რა თქმა უნდა, გულში ჩამწნომი ბგერები. მთავარია რომ ეს შეძელე. კი, ნამდვილად და ძალიან მაღალ პროფესიონალურად. აი რა შეგამატა პროექტმა ხალხურმა პროფესიონალური თვალსაზრისით? როგორ ფიქრობ შენ კარიერაში ამ პროექტში მონაწილეობამ, როგორც პროფესიონალი მუსიკოსი, რამდენად დაგეხმარა? აი თვითონ ყველაზე დიდი გამოწვევა მანამდე გქონიათ აი ესეთ პირდაპირ ეთერში შესრულების და უშუალოდ ცოცხლად შესრულების ამის საშუალება მანამდე? პირველ რიგში მოდით დავიწყოთ იმით თუ რა შემმატა. ეს იყო შავნაბადასთან და ბატონ დავით ცინცაძესთან მუშაობა. შავნაბადასთან სიმღერა, ეს იყო ჩემი ოცნება. როდესაც მე თვალყურს ვადევნებდი პროექტ რანინას და ახლაც რა თქმა უნდა ვადევნებ, ეს იყო ჩემი ოცნება მათთან მუშაობა. როდესაც მე პირველად დამირეკა ბატონმა დავითმა, ხოლო რამდენიმე წუთის მერე დამირეკა ვაკო ასათიანმა, მე თავი მართლა სიზმარში მეგონა, იმიტომ რომ არასოდეს წარმოვიდგენდი, რომ მე ამ ადამიანებს ოდესმე ტელეფონით გავესაუბრებოდი და შემდეგ მომიწევდა მათთან მუშაობა. ძალიან ბევრი რამ შემმატა აკადემიური თვალსაზრისით ვაკო ასათიანმა, ბატონმა დავით ცინცაძემ და რა თქმა უნდა შავნაბადამ იმ კუთხით თუ როგორ უნდა შესრულდეს ხალხური სიმღერა უფრო უკეთესად, უფრო პროფესიონალურად, რომ ხალხისთვის იყოს უფრო უკეთესი მოსასმენი. რაც შეეხება გამოცდილებას პირდაპირ ეთერში, კი, აქამდეც მქონია, არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს საზღვრებს გარეთ, მაგრამ როგორც უკვე ვახსენე, პროექტი ხალხური გახდა ის მთავარი წერტილი, რომელმაც ხელი მოაწერა ჩემი უფრო აკადემიური და პროფესიონალური წარმატების დასაწყისს. ძალიან დიდი წარმატებები, შაბან. მე არ ვიცი როგორ წარიმართება შემდეგი ეტაპები, მაგრამ წარმატებებს გისურვებ. ჩვენთვის უკვე ვარსკვლავი ხარ გამარჯვებული და ჩემპიონი. გაიხარეთ. ნამდვილად. ძალიან დიდი სიყვარული და პატივი. დღეს ჩვენთან ერთად. და შეიძლება აზერბაიჯანულად ვიტყვი ერთ ფრაზას. მენ სენი სევიორამ. მენ და სიზი. რას ნიშნავს ჩვენც გადმოგვითარა. მე შენ მიყვარხარ. ჩვენ ძალიან გვიყვარხარ შაბან და ძალიან დიდი წარმატება. უღრმესი მადლობა თქვენ პირიქით. წარმატებები.